ქართველები ტრადიციულად ლეგებს დაღესტნის სამხრეთში საქართველოს საზღვართან მცხოვრებ ტომებს უწოდებდნენ. სიტყვა ლეგში დაახლოებით 30 სხვადასხვა ენა დიალექტზე მოლაპარაკე ხალხი იგულისხმებოდა. ავარიელები, ყუმუხები, ლეზგები, აღულები, დარგუელები, ბითლიხელები, კუბასები, ახვახელები და სხვანი. ჯერ კიდევ მე-17 საუკუნის დასაწყისში ჩამოაჭრა შაჰ-აბასმა კახეთის სამეფოს ჰერეთის კაკენის ელის აღმოსავლეთი განაპირა თემი. საბოლოოდ მე-18 საუკუნის 20-იან წლებში, როცა ქართლი ოსმალებმა დაიპყრეს, მათი დახმარებით ლეკებმა აღმოსავლეთ კახეთში მთელი ალაზნის გაღმამიწები მიიტაცეს. 1720-იან წლებში გატეხეს ლეკმა ფეოდალებმა ადგილობრივების წინააღმდეგობა და მათ სუნიტური ისლამი მიაღებინეს. დამორჩილებულ ქართველებს ისინი ინგილოებს ეძახდნენ. აი ასე ჩამოყალიბდა საქართველოსთვის შავი ჭირივით საშიში ჭარბელაქანის ლეკური საფეოდალოები. მათ საზოგადოებაში მხოლოდ ქალები მუშაობდნენ ფიზიკურად, ხოლო მამაკაცები მუდამ იარაღში ისხდნენ და მათი საქმიანობა თარეში, ძარცვა, ტყვის ყიდვა და ფულის საფასურად ზღვის ომებში ბრძოლა იყო. რეინექსისვე ცნობით იყო შემთხვევები, როცა თურმე ერთი ძმა ერთ დაქირავებულ რასპში იბრძოდა, ხოლო მეორე ასევე ლეკების დაქირავებულ ჯარში მის წინააღმდეგ. ქართველი კაცისთვის ომი თუ თავდაცვა ყოველდღიური ყოფა იყო. ამიტომ თავადის სასახლე თუ გლეხის სახლი ციხესიმაგრის წესით იყო აშენებული. აი ეს შენობა იმდროინდელი გლეხის ციხესახლია. მისი სქელი კედლები იცავდა მის ოჯახს და სარჩო საბადებელს გაუთავებელი ლეკიანობისაგან. ორმოებში მარცვლეული ჰქონდა შენახული. სამი დედაბოძით გამაგრებულ ჭერში სხვა ჭირნახული. დარბაზის ერთ მხარეს საქონელიება, ხოლო აქეთ, სადაც კერა ოჯახი ცხოვრობდა. თუ ხნავდა, ან საქონელს წყებსავდა, გამუდმებით იარაღში იჯდა. ერეკლე ხომ შავში იყო გაზრდილი და იმ ეპოქიდან გოდერძაულების ოჯახში შემორჩენილ ამ შენობაში იქნებ მასაც ჰქონდეს ხამე გათენებული. ვინიცის? გააგრძელე საქართველოს ისტორია.